გადაცემა შუადღე ქუთაისში და ძალიან სასიამოვნო სტუმარი მყავს დღეს გადაცემაში ქალბატონს, რომელსაც ძალიან კარგად იცნობთ, ეს არ ეხება მხოლოდ ჩემს ეთერს, ზოგადად ძალიან კარგად იცნობთ და ძალიან კარგი ავტორიტეტითაც სარგებლობს და ეს მით უმეტეს ძალიან რთულია დღევანდელ რეალობაში მოიპოვოთ. Მოკლედ ქალაქ ქუთაისის ვიცე მერი ქალბატონი ნინო თვალთვაძე გყავს დღეს კვლავაც გადაცემაში სტუმრად, რომელსაც ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო იმისათვის, რომ მიუხედავად დატვირთული განრიგისა, ყოველთვის მზად არის ჩაერთოს გადაცემაში, მიიღოს მონაწილეობა ეს სიახლეები გაგვაცნოს, ის აქტივობები, რომლებიც განახორციელეს ან მომავალში აპირებენ განახორციელოს, მოკლედ ქალბატონ ნინო მოგესალმებით. დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მოწვევისთვის. იცით, რომ ქუთაისის მერია ყოველთვის მზად არის თანამშრომლობისთვის. ძალიან სასიამოვნოა ამ ყველაფრის მოსმენა და იმედია მომავალში უფრო და უფრო გამოიკვეთება, რომ 100%-ით დავრწმუნდა. მოკლედ გილოცავთ დედის დღეს, ხო, ქალბატონო ნინო? დიდი მადლობა. მინდა იყოთ ბედნიერი დედა. ამ კომპონენტებზეც ვისაუბროთ, ხო? ქალბატონებისთვის ძალიან კარგი მაგალითი იქნება, როგორ შეიძლება იყოს დედა, როგორ შეიძლება იყოს სამი შვილის დედა და აკეთოთ ძალიან ბევრი კარგი საქმეც პარალელურად, თუმცა ის ცოტა მოგვიანებით, ამჯერად კი ქალბატონები გაახარეთ სამარს დედის დღესთან დაკავშირებით, მარტოხელა დედების სტატუსის მქონე ქალებს გულისხმობთ ამჯერად. მოდით მიმოვიხილოთ აი ეს აქტივობა და ზოგადად იდეა რატომ დაიბადა საიდან და ვისი ხელშეწყობით განახორციელეთ. აუცილებლად პირველ რიგში მოგესალმებით. ნამდვილად რაღაც მარტის პირველი კვირა ყოველთვის მგონია რომ ყოველი დღე რაღაც ქალებთან არის დაკავშირებული და ქალთა კვირაოსაც ეძახიან, იმიტომ რომ ბევრი აქტივობა იგეგმება ამ მიმართულებით. 3 მარტი განსაკუთრებული დღეა ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ დედის დღეს აღნიშნავთ და ნამდვილად აქვს განსაკუთრებული დატვირთვა იქიდან გამომდინარე, რომ განსაკუთრებით დღევანდელ რეალობაში როცა ნაკლებად ვრცალია ბევრი რაღაცებისთვის, ალბათ ამ დღეს განსაკუთრებულად უნდა მოვიცალოთ ჩვენი დედებისთვის. ქალბატონების კულტი, ქართველი დედის კულტი, კიდევ საერთოდ სხვა განზომილება და ცნება ალბათ ქალბატონები. კი, ალბათ, რა თქმა უნდა, თუმცა სხვა ქვეყნებშიც ძალიან მასშტაბურად აღნიშნავენ ხოლმე ამ დღეს და არ ამგონი არსებობდეს ერი, რომელიც არ აფასებს დედის, არც განუზომლად დიდ ამაკს, რომელსაც ის გაწევს თავისი ოჯახის, თავისი შვილების თუ თავისი ქვეყნის წინაშე, იმიტომ რომ ეს ყველაფერი ერთმანეთთან აბსოლუტურ კავშირში არის. რაც შეეხება ჩვენს ღონისძიებას, ძალიან გვინდოდა გაგვეხარებინა ის ადამიანები, რომლებსაც ეს დღე შეიძლება მარტოც გაეტარებინათ. ამიტომ გადავწყვეტეთ სწორედ მარტოხელა დედებისთვის მიგვეწყნა 3 მარტი და იყო ნამდვილად ძალიან ემოციური შეხვედრა. ამ შეხვედრას რამდენიმე მიზანი ჰქონდა, ერთის მხრივ რომ ქონოდა პირდაპირ კომუნიკაციის შესაძლებლობა არაფორმალურ გარემოში, ქონოდა იმის საშუალება რომ გვესაუბრა მათ შორის როგორც ქალებს ძალიან ბევრი პრობლემაზე. და გაეცნოთ ხო თუნდაც სიამოვნო, კი, ნამდვილად ესეც იყო ამ შეხვედრის ერთ-ერთი მიზანი, არის ძალიან საინტერესო ჯგუფი, ყველას აქვს თავისი ისტორია. ალბათ სურათებშიც ნახავდით, რომ ძალიან ბევრი ბათქანი იყო ბავშვთან ერთად მოსული ამ შეხვედრაზეც კი, იმიტომ რომ მარტოხელა მშობლის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დიდი სირთულე არის ის, რომ მათ აქვთ ბავშვის დატოვების პრობლემა, როგორც ასეთი, იმიტომ რომ განსაკუთრებით თუ ბავშვი არის წლამდე ასაკის, მისი ბაღში მიყვანა კერძო ბაღში ფინანსებთან არის დაკავშირებული, საჯარო ბაღებში სირთულეებთან არის დაკავშირებული, შესაბამისად ეს ადამიანები ვერ პოულობენ სამსახურს და ასე შემდეგ, რაც ყველაფერი ერთმანეთს ებმება როგორც წესი. თუ ამას ემატება ის, რომ ბავშვს გარკვეული პრობლემა აქვს ჯანმრთელობასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი კიდევ უფრო რთულდება. იმიტომ რომ ყავს მაგალითად რამდენიმე რომლის ბავშვიც არის უკვე თქვა 4 წლის, 5 წლის, მაგრამ მაინც ვერ ხერხდება ამ ბავშვების ბაღში მიყვანა, იქიდან გამომდინარე, რომ დიდი რისკი არსებობს ამდენ ბავშვთან კომუნიკაციის შემდეგ რაღაც ვირუსული ინფექციების და შემდგომი ავადობების. მოკლედ ნამდვილად არ არის მათი ცხოვრება იოლი, ამიტომ მე მგონია, რომ სახელმწიფოს მოვალეობა პირველ რიგში იზრუნოს იმ ადამიანებზე, რომლებსაც ყველაზე ნაკლებად შეუძლიათ დამოუკიდებლად ობიექტური გარემოებებიდან გამომდინარე თავიანთი ცხოვრება მართონ ისე, როგორც შეუძლია სხვა ნებისმიერ ადამიანს, რომელსაც მსგავსი შეზღუდვები უბრალოდ არ გააჩნია. აპირებთ თუ არა სამომავლოდ მათთან ერთად რაიმე პროექტები განახორციელოთ და უშუალოდ იქნებით თუ არა მათთან მუდმივ კომუნიკაციაში, იქნებ მათ გაუჩნდეთ რაღაც იდეა, ერთობლივად რაიმე პროექტის განხორციელებაზე დაფიქრდნენ და თქვენი ხელშეწყობა რა კუთხით გამოიკვეთა. კი, აუცილებლად, მოდით ჯერ მოვყვეთ, რას ვაკეთებთ აქამდეც მათთვის. 2018 წელს ჩვენ დავიწყოთ პირველად პროექტი, რომელიც ითვალისწინებდა მარტოხელა მშობლების მხარდაჭერას. ამ პროექტის ფარგლებში ჩვენ მათ ყოველთვიურად კომუნალური გადასახადების კაცრავად თანა გადახდაში, ასე ვთქვათ, ვეხმარებით. რა თქმა უნდა, ეს არ არის ძალიან დიდი თანხა, თუმცა
ჩემთვის სასიხარულო იყო იმის მოსმენა, რომ ბევრმა მათგანმა აღნიშნა, რომ მნიშვნელოვანი იყო თუნდაც რაიმე ტიპის დახმარების აღმოჩენა მათთვის ადგილობრივი ბიუჯეტიდან. ამის გარდა მარტო ხელამშობლის სტატუსის მქონე პირი, როგორც ბენეფიციართა კატეგორია განსაზღვრულია თითქმის ყველა ჩვენ სოციალურ პროგრამაში, იქნება ეს თქვათ სამედიცინო დახმარების პროგრამა თუ სხვა ტიპის შეღავათები, ყოველთვის პრიორიტეტი ენიჭება თუ ადამიანი არის მარტო ხელამშობლის სტატუსის მქონე ადამიანი და ასევე დავპირდით იმას, რომ დავეხმარებით თქვათ იმ მშობლებს, რომლებსაც განსაკუთრებით ბავშვის მიყვანის პრობლემა აქვთ ბაღში. ვიცით რომ არაჩვეულებრივი დღის ცენტრი აქვს SOS ბავშვთა სოფელს, სწორედ სადაც 1-დან 3 წლამდე ბავშვების მიყვანა არის შესაძლებელი, ეს არის ჩვეულებრივი ბაღის ფორმატის, ასე ვთქვათ, დღის ცენტრი და ის იძლევა იმის საშუალებას, რომ ასეთ შემთხვევებში, ვთქვათ, მშობელი დასაქმდეს და იყოს დარწმუნებული, რომ მისი ბავშვი არის განთავსებული ძალიან კარგ ადგილას, სადაც აქვს შესაძლებლობა, ვთქვათ, მიიღოს ყველა ის სერვისი თუ მომსახურება, რაც ბავშვის განვითარებისთვის არის აუცილებელი და საღამოს, რა თქმა უნდა, შემდგომ უკვე დაბრუნდეს ბავშვთან ერთად სახლში. თუმცა ბავშვთა ცენტრს რამდენად ხელეწიფება ეს თითოეულ მათგანს? რაც შეეხება თვითონ დღის ცენტრს, რა თქმა უნდა, რესურსები აქაც შეზღუდულია, რაოდენობას გულისხმობ და ეს რაოდენობა შეუზღუდავი ვერ იქნება, თუმცა ჩვენ მერია თანადაფინანსებაში შევდივართ ამ პროგრამაში და ძალიან აქტიური კომუნიკაცია გვაქვს SOS ბავშვთა სოფელთან და ყოველთვის როცა ჩვენთვის გახდება ცნობილი თქვათ ასეთი შემთხვევის შესახებ ვაცნობებთ და მაქსიმალურად ვცდილობთ მოვეხმაროთ ბავშვის განთავსებასთან დაკავშირებით, თუმცა ასევე მე მათ დავპირდი რომ დავეხმარებოდი სხვადასხვა შესაძლებლობების პოვნაში, თქვათ იქნებოდა ეს ოჯახის გაძლიერების პროგრამები, რომელიც თქვათ რამდენიმე არასამთავრობო ორგანიზაციას გააჩნია და მიმართა კიდევაც მათ იმისთვის, რომ გარკვეული მხარდაჭერა მოხდეს მათი განსაკუთრებით ეკონომიკური გაძლიერების. და ეს ჯგუფი ისევე როგორც მაგალითად მრავალშვილიანების კატეგორია ხო, არის დედები განსაკუთრებით ის ადამიანები, რომელთათვისაც ალბათ ყველაზე კომფორტული იქნება თვითდასაქმება. ეს აბსოლუტურად მათი ინდივიდუალური გადასაწყვეტია, მაგრამ ამოცემულობით ნებისმიერ სამსახურს თქვათ, რომელიც 9-დან 6-მდე გრძელდება და ჩარჩოში აქცევს ამ ადამიანს და სამწუხაროდ ჩვენს ქვეყანაში ეს არასრული განაკვეთით დასაქმების პრაქტიკა ნაკლებად არსებობს და შესაძლებლობა ნაკლებად არსებობს. თვითდასაქმება, მცირე ბიზნესის, საშუალო ბიზნესის წარმოება ალბათ ერთ-ერთი ყველაზე კარგი გამოსავალია ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ მხარდაჭერა იარსებებს სხვადასხვა წყაროებიდან და ამასაც უბრალოდ ინდივიდუალური კონტაქტებიდან გამომდინარე პირადადაც დავუპირდი რომ ხმარებოდი, ვისაც ამის სურვილი ექნებოდა და ასეც ვაპირებდი. კი, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ადამიანს აქვს იმის სურვილი, მე ნაკლებად შემხედრე ადამიანი, რომელსაც არ აქვს არაფრის სურვილი ან კეთების, მით უმეტეს როცა დედა არის, მით უმეტეს როცა ოჯახი არის ან მამა არის და თვით გადარჩენის და შვილობისთვის იბრძვის. დიახ, როცა მხოლოდ მისი თავის პასუხისმგებლობა აღარ არსებობს, უფრო მეტი პასუხისმგებლობა არსებობს, ყველას აქვს იმის ძალიან დიდი სურვილი, რომ დასაქმდეს, გარკვეული შემოსავალი ჰქონდეს და დააკმაყოფილოს მინიმალური მოთხოვნები, რაც მათი ოჯახის წევრების წინაშე დგას. კიდევ ერთხელ განსაკუთრებით თუ რომელიმე ოჯახის წევრი გარკვეული ან დაავადება აქვს, ან სამედიცინო დახმარება საჭიროებს, ეს ყველაფერი გაცილებით უფრო მძაფრდება როგორც წესი და ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მნიშვნელოვანია დახმარების აღმოჩენა ამ მიმართულებით. ასე რომ მეორეს მხრივ შეხვედრა იყო ძალიან მნიშვნელოვანი ემოციური თვალსაზრისითაც ის რომ ძალიან ლამაზ გარემოში და მათ შორის ქალაქის მხრიდანაც ყურადღება იგრძნეს, როგორც თვითონ აღნიშნავდნენ, ეს იყო მათთვის ძალიან მნიშვნელოვანი და ჩემთვისაც ალბათ ყველაზე სასიამოვნოდ მოსასმენი. ეს პირველად მოხდა მარტო ხელადედების სტატუსი მქონეს ქალბატონებთან შეხვედრა. კი, სამწუხაროდ პირველად მხოლოდ ეხლა მოხდა მათთან შეხვედრა, თუმცა ნამდვილად არ იქნება უკანასკნელი ეს შეხვედრა და კიდევ ბევრი რაღაც იქნება წინ მათთან მიმართებაში. და დაუბრუნდეთ უშუალოდ კვლავ შეხვედრას. გარდა ემოციური ფონისა, მოდით საჩუქრებზე როგორ გაახარეთ მათი გული და ზოგადად მათი იდეები, მათი დამოკიდებულება და სტატისტიკა თუ გაქვთ და მონაცემი, რა რაოდენობის ქალბატონებზე არის საუბარი და ეს მხოლოდ ქუთაისში მცხოვრებ ქალბატონებს ეხება თუ ზოგადად შეიძლება იმერეთის მხარეში არსებული ქალბატონები დაინტერესდნენ და სცადონ თქვენთან კომუნიკაცია მათ თუ
ეკნებათ საშუალება თქვენ და იმედით მხარდაჭერა მიიღოთ. რა თქმა უნდა, ჩვენი ბიუჯეტი მხოლოდ ქუთაისში რეგისტრირებულ მარტოხელა სტატუსის მქონე მშობლების მხარდაჭერას ითვალისწინებს, ეს რამდენჯერმე მithქვამს და კიდევ ვიტყვი, რომ ჩვენი სამართლებრივი ჩარჩოა, ასე ვთქვათ, რომელსაც ვერანაირად ვერ გავწდებით. და შეგვიძლია მხოლოდ მათ გავუწიოთ მხარდაჭერა. რაც შეეხება საჩუქარს, გადაწყვეტილი ქონდა და ესეც გავაკეთეთ, რომ ისეთი რაღაც გადაგვეცა, რომელიცაც ისინი უშუალოდ მოიხმარდნენ როგორც ქალბატონები და იქნებოდა მათთვის სასიამოვნო და ამ საჩუქარმა ვიტყოდი, რომ გაამართლა ალბათ, იმიტომ რომ ბევრი მათგანი ასიამოვნები წავიდა. იცით რა, კი, მაგრამ განსაკუთრებით როცა იცი, რომ ნაკლები შესაძლებლობა აქვთ თავისთვის გაიღონ გარკვეული თანხა და როგორც წესი ქალების შემთხვევაში და ეს ალბათ ერთ-ერთი გენდერული საკითხიც არის, როცა ხდება დაგეგმარება საბიუჯეტო თანხების და თქვათ ოჯახის სოციალური მდგომარეობა უარესდება ან გარკვეული შემოსავლები იკლებს, როგორც წესი ესე ხდება, რომ ქალი უფრო მეტ ეკონომიას აკეთებს ხოლმე თავის პირად საჭიროებებზე და უფრო მეტად ხო, ეს ასეა და ჩემი პირადი გამოცდილებიდან გამომდინარეც იმ პერიოდის განმავლობაში განსაკუთრებით რაც ამ პოზიციაზე ვარ და ძალიან ბევრი ქალი მოდის და ძალიან ბევრი ისტორია დამიგროვდა, რომელსაც ეს ქალბატონები მიზიარებენ, სოციალური სიდუხჭირე ქალზე ყველაზე მეტად აისახება, გაცილებით უფრო მეტად აისახება, ვიდრე მამაკაცებს ვიტყოდი, თუმცა ამ შემთხვევაშიც მომმართველები გაცილებით უფრო მეტად ქალები არიან და ამ შემთხვევაში გულისხმობ იმას, რომ უფრო მეტად იბრძვიან ბევრი რაღაცებისთვის, ვიდრე მამაკაცები. ხა ვერ გეტყვით, მე არ ვარქმევ ხოლმე სქესიდან გამომდინარე რაღაცებს სახელებს, რომელი უფრო ძლიერია თუ ნაკლებად ამტანია თუ გამძლეა, მაგრამ ფაქტია, რომ იქნება ეს ბავშვის ავადმყოფობის საკითხი მაგალითად, იქნება ეს რაღაცა სერიოზული პრობლემა ოჯახის. უფრო მეტ შემთხვევაში ქალბატონები იბრძვიან, მოგმართავენ, აქტიურობენ და ითხოვენ ამ პრობლემის გადაჭრისთვის მხარდაჭერას, ვიდრე მამაკაცები. ეს სასურველი რეალობა ნამდვილად არ არის და ალბათ ჯობია, რომ რა თქმა უნდა ორივე თანაბრად იყოს ჩართული და ალბათ რაღაცა დოზით ინდივიდუალური საკითხიც არის და აბსოლუტურად ოჯახურიც, მაგრამ ამ მოცემულობით ასეა და პრობლემების მოგვარების ძალიან დიდი წილი მოდის ქალებსა. დღეს ეს ჩვენი რეალობაა. ხო, ალბათ იმიტომ რომ ნაკლებად ვაძლევთ ჩვენ თავს იმის საშუალებას, რომ ალბათ თუნდაც ჩავარდეთ დეპრესიაში, არ ვიცი, როცა განსაკუთრებით დიდი თქვენ ხართ სამი შვილი და პარალელურად ძალიან ბევრ საქმეს აკეთებთ. როგორ შეიძლება ეს ყველაფერი ერთმანეთთან შეახამო, შეასაბამო, იპოვოთ დროის შუალედი და ამასთანავე საჯარო სამსახურია მოეხსენებათ ხო საზოგადოებას და მოგეხსენებათ თქვენ, რომ სკეპტიკურად არის საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი განწყობილი და ძალიან რთულია დაიმსახურო პატივისცემა. და თქვენ ამ მხრივ ნამდვილად არ ვიცი, რთულია ეს ყველაფერი ძალიან ალბათ მე სულ ვფიქრობ, რომ ნებისმიერი ალბათ განსაკუთრებით ქალისთვის, იმიტომ რომ ჩვენს ქვეყანაში მაინც დგას ეს არჩევანი ხო, რაღაცა მომენტში ოჯახსა და კარიერას შორის რა არჩევანის წინაშე, მაგალითად მამაკაცი არასდროს არ დგება ხოლმე ჩვენს რეალობაში. რადგან ამისი რისკი არსებობს, რომ შეიძლება ამ არჩევანის წინაშე დადგა, ძალიან კარგად უნდა გქონდეს გააზრებული რას აკეთებ, რა სირთულეებზე არის საუბარი და ამისი მზაობა უნდა არსებობდეს ალბათ როგორც ფსიქოლოგიური, ფიზიკურიც, მორალურიც ყველანაირი და უნდა იცოდე ალბათ ძალიან კარგად რისი სურვილი გაქვს და რა თქმა უნდა ამისი მხარდამჭერებიც უნდა გყავდეს ისე ალბათ არჩევანიც არ არის, ხო, აუცილებელი შეიძლება ყველაფერი შეათავსო, როცა დიდი სურვილია. ამის თქმა მინდა, რომ თავარია ეს ამ არჩევანის ისე არ წავიდეს ყველაფერი, რომ ამ არჩევანის წინაშე არ დადგე, ანუ არ მიიყვანო იქამდე, რომ ამ არჩევანის წინაშე დადგე, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ თავიდანვე უნდა ვიცოდეთ რა გვინდა, თუმცა მე იმ ქალებსაც ძალიან ვაფასებ და ყოველთვის პატივისცემ, რომლებსაც დიასახლისობა არის მათთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და რა თქმა უნდა ეს აბსოლუტურად სუბიექტური არჩევანია და ეს ასეც უნდა იყოს. თუმცა იმ ქალბატონებს, რომლებსაც აქვთ სურვილი, რომ იყვნენ აქტიურები, ქონდეთ კარიერა და თან ქონდეთ ოჯახი, რა თქმა უნდა ჭირდებათ ხელშეწყობა და ეს აბსოლუტურად შესაძლებელია.
მაგრამ იოლი არ არის და არ ვიცი, იოლი ალბათ არაფერი არ არის. ამას მე როგორც წესი ჩემ ცხოვრებაში ვიღებ ყოველთვის როგორც ნორმად, იმიტომ რომ არ მგონია რომ არ ველოდები რაღაცებს რომ იოლი იქნება, ალბათ მოლოდინს არც არ მქონია. ანუ სირთულესაც თავისი ხიბლი აქვს, ხო? ხო, რა თქმა უნდა, არა. мотиваციას უფრო მეტად გვიმაღლებს ხოლმე, ну ზოგ შემთხვევაში ალბათ აქაც ინდივიდუალურია ეს ყველაფერი. კი, ალბათ რაღაცა ახალი გამოწვევა, სხვა დრაივია, სხვა ემოცია, სხვა განცდა და შესაბამისად ეს ყველა ვერ გაუმკლავდება ალბათ აქაც ინდივიდუალური არის ჩემთვის ყოველთვის განსაზღვრელი არის ამ პროცესში ის რომ კარგად იცოდე რატომ აკეთებ იმას რასაც აკეთებ და ამ შემთხვევაში მე ბევრი რაღაც იოლდება თუ იმ მიზნისთვის რომელიც თქვათ ზუსტად იცი რომ სწორია და კარგია და კარგ რაღაცას აკეთებ ბევრი რაღაცის გადატანა არის შესაძლებელი და უნდა იცოდე რომ ამისთვის ბევრი რაღაცის გადატანა მოგიწევს იმიტომ რომ სხვანაირად უბრალოდ ეს ცხოვრება მოწყობილი არ არის თქვათ იავარდებით მოფენილი ხო როგორც ხო რა თქმა უნდა და ეგეც ნორმალური ამბავია ასე ვთქვათ ვარდისფერი სათვალეებით არ უნდა ვიყოთ ამისთვის განწყობილი მუდმივად, თორე ეხლა ცხოვრება რომ ძალიან კარგია და მშვენიერია და ეს ყველაფერიც რა ვიცი შრომასთან ერთად განსაკუთრებით დასაფასებელია ხოლმე იმ სირთულეების ფონზე უფრო მეტად აფასებ მე იმ კარგ მხარეებსაც ცხოვრების რომელსაც ძალიან კარგია ხო ვარდისფერი შტრიხები, მაგრამ შიგადაშიგ ნაცრისფერი შემოიპარება ხოლმე და ამისთვისაც მზად უნდა ვიყოთ. ქალბატ ნინო ვიდრე დაგემშვიდობებით, მორიგი შეხვედრა თუ ანუ შეათანხმეთ ან თუ ეს უბრალოდ 3 მარტის და წელიწადში ერთხელ მოხდება ხოლმე თქვენი შეკრება თქვენ როგორც აღნიშნეთ ქალბატონებისთვის ყურადღება და ის რომ მათ საჭიროდ თვლით და განიცდით მათ საკითხს ეს ძალიან მნიშვნელოვანი აღმოჩნდა ემოციებზე საუბრობდით აი ამ ფონზე გარდა საჩუქრების ანუ თუ აპირებთ ხოლმე პერიოდულად შეახდეთ გავზიაროთ ემოციები გამოცდილებები და საუბარში ჭეშმარიტებაც იბადება ხო ესე ამბობენ ხო? კი საქმე იმაში არის რომ როდესაც გარკვეულ ჯგუფს საუბრობთ ხა ინდივიდუალურად ბევრ მათგანს თავისთავად იცნობ ვინც მოდის შენამდე იცი კონკრეტული საჭიროება და ამ შემდეგ მაგრამ მიზანი სწორედ ეს იყო რომ ისეთ ადამიანებს შევხვდროდით რომლებიც ჩვენამდე არ მოდიან მაგრამ გაგვეცნო გვესაუბრა და ძალიან კარგად დაგვენახა ერთის მხრივ საჭიროებები, რომელიც უფრო იოლია ხოლმე რომ დაინახო, მაგრამ ამ საჭიროებებს როგორ შეიძლება უპასუხოთ, ეს ყოველთვის შეიძლება ამ ადამიანებთან ერთად გადაწყვიტო, მხოლოდ სხვანაირად არ გამოდის. რა თქმა უნდა, ეს არ იქნება უკანასკნელი შეხვედრა, როგორც გითხარით, რაღაცებს გეგმავთ, აუცილებლად შევხვდებით მომდევნო წლის ბიუჯეტის დაგეგმარების პროცესთან გამომდინარე, თითოეულ მათგანს აქვს ჩემი საკონტაქტო ტელეფონი და იციან როგორც შეუძლიათ დამიკავშირდნენ და მოგმართონ, თუმცა მთელი სოციალური სამსახური იმისთვის არის და ნამდვილად არის და ძალიან დიდი მადლობა მათ ყოველდღიურად გაწეული ძალიან დიდი შრომისთვის, რომ თითოეული მათგანის საჭიროება ჩვენამდე მოიტანოს და მოაქვთ კიდევაც. იცით რომ ელექტრონული მომართვიანობის შესაძლებლობაც არსებობს უკვე ჩვენთან და ესეც აიოლებს ამ კომუნიკაციას, ასე რომ ბევრი რაღაც არის დაგეგმილი. თუმცა ძალიან მინდა რომ თქვა რომ 8 მარტს ჩვენ გვექნება ძალიან საინტერესო ღონისძიება მესამე სკოლასთან, წმინდა ნინოს სახელობის გიმნაზიასთან, ასე ვთქვათ, რომელიც ქალთა გიმნაზია გახლდათ და პირველი სკოლა, რომელიც ძალიან ამაყობს და რომელთაც ჩვენ ყველა ძალიან ამაყობს, რომელმაც აღზარდა ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი ადამიანი ჩვენი ქვეყნისთვის მესამე სკოლასაც, ქალთა გიმნაზიასაც ყავს ისეთი კურსდამთავრებული ქალბატონები, რომლებმაც იმ პერიოდის საქართველოს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანი და გარდამტეხი როლი ითამაშეს. მათ შორის ისეთი ქალბატონები არიან, რომლებიც არჩეულიც იყვნენ 1919 წლის წარმომადგენლობით ორგანოში და სწორედ ჩვენი თანაქალაქელები გახდნენ და სწორედ მათ საპატივცემულოდ ჩვენ გვექნება ღონისძიება 8 მარტს. ესეც მინდა და აღმენიშნა ამ ქალთა გენდერულ საკითხებიდან გამომდინარე, რასაც გეგმავთ. თუმცა ქალთა თემატიკა იმედია 8 მარტის შემდგომ არ გადავა უკანა პლანზე და ეს იქნება ყოველთვის განხილული და შესაბამისად მეტი მხარდაჭერა ექნებათ იმ ზემდგომი ეშელონებიდან, რომლის კომპეტენციაში შედის ან ვინც უბრალოდ კეთილნებას გამოხატავს დახმარების კუთხით. ისტორიულად აქვს ეს ნიშა ხშირად იძახიან რომ ფემინიზმის
დასაწყისიც ქუთაისი იყო მე-20 საუკუნის დასაწყისში, სწორედ ქალთა გიმნაზიაც თამაშობდა ამ შემთხვევაში მნიშვნელოვან როლს, ასე რომ ეს ყველაფერი ტრადიციულადაც მოგსდევს. ტრადიციულადაც ყავს და შესაბამისად ტრადიციები ეს არის, რომელიც უნდა შევინახოთ და მით უმეტეს თუ კარგ ტრადიციებს ვგულისხმობთ და არა ის, რომელიც ზიანის მომტანია მცირედით მაინც. ქალბატონო ნინო, დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. ბედნიერ დღეს გისურვებთ. მე დარწმუნებული ვარ რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს. ამჯერად კი წინასწარ გილოცავთ 8 მარტს, თუმცა მეც მოგილოცავთ და მიულოცავ ყველა ტელემაყურებელ ქალბატონს ამ არ ვიცი კვირის ყოველ დღეს მე ვიტყოდი და წელიწადის ყოველ დღეს და ყოველ წამს რომელიც ჩვენია და უნდა გამოვიყენოთ სწორედ ისე და გისურვებთ ბედნიერებას პირველ შესაძლოა მთავარია დავსახოთ პრიორიტეტების სწორად და აქედან გამომდინარე უფრო კარგად გვეცოდინება გადაწყვეტილების მიღების დროს რომელი გადაწყვეტილება რა შედეგს მოგვიტანს ასე რომ გისურვებთ დილების წინაშე ნუ რასოდეს ნუ დადგებით მაგრამ თუ კი დადგებით ღირსეული არჩევანი გაგეკეთებინოთ ქალბატონო ნინო დაგემშვიდობებით წარმატებულ დღეს გისურვებთ დროებით ასევე ზურფასო ტელემაყურებლებო ქალბატონ ნინო თვალთვაძე გსტუმრობდა ქალაქ ქუთაისის ვიცე მერი რომელსაც მე აქვე დავემშვიდობები ეს ყველაფერი რა თქმა უნდა დროებით ამჯერად შევისვენებთ და კვლავ ქალბატონთან ერთად დაგიბრუნდებით ეს იმას ნიშნავს რომ უნდა დაგველოდოთ დროებით